ღმერთმა შექმნა ადამიანი ხატად და მსგავსად თვისა. ხატება ღმრთისა გულისხმობს იმას, რომ ადამიანს ებოძა უკვდავი სული მსგავსად ღმრთისა და ასევე ებოძა თავისუფალი ნება. მსგავსება კი გულისხმობს, რომ ადამიანი იძენს ცხოვრების მანძილზე იმ საგნოებებს, რომელიც გააჩნია ღმერთს და გვასწავლის უფალი მის აღსრულებას. ანუ თავისუფალი ნება ადამიანს ებოძა ღმრთისგან და ვის აქვს უფლება, რომ მას წაართვას ეს მონაპოვარი ღმრთისაგან ბოძებული არავის. დღეს ჩვენ ძვირფასო ქრისტეს მიერ ძმანო და დანო ვხვდებით საშინელი დიდი განსაცდელის მომსრენი. ისევე როგორც პირველ საუკუნეებში, ისევე როგორც მე-20 საუკუნის დასაწყისში ბოლშევიკების მიერ ნამოქმედარი, შემდეგ ფაშისტური რეიხის მიერ განხორციელებული ძალადობა ხდებოდა ადამიანის თავისუფალ ნებაზე, ასე ხდება დღესაც. ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, რომ ბრიყვი უნდა იყოს ადამიანი, პატიებას ვითხოვ ამ გამოთქმისთვის, რომ ვერ ხვდებოდეს, რომ ხდება ახალი მსოფლიო წესრიგის დამყარება. შეიქმნა ხელოვნური ვირუსი, რომელიც გასაგებია, რომ არის მეტად საშიში და დამაზიანებელი. მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, იგივე ადამიანები ქმნიან ვაქცინებს, რომლითაც თითქოს და ცდილობენ ადამიანების შველას და განკურნებას. ანუ ადამიანზე მზრუნველობის საფარველ ქვეშ ხდება კვლავ უზნეო, ძალადობრივი, ფსიქოლოგიური ზემოქმედება ადამიანის თავისუფალ ნებაზე. მე თუ არ მიკეთია ბოდიშით ამ გამოთქმაზე სადრუნჩე, ვერ შევდივარ მაღაზიაში. ანუ წამართვეს ამის უფლება. მე თუ არ ვიკეთებ ტესტს, მეზღუდება გადაადგილების საშუალება. წამართვეს ამის უფლება. მე თუ არ ავიცრები, გავიკეთებ ვაქცინას, ხვალ სამსახურიდან გამიშვებენ. შიერს დამიტოვებენ ცოლს და შვილს. აი ეს არის ამ ადამიანების მორალი, ზნეობა, დამოკიდებულება, ადამიანისადმი სიყვარულის გამოხატვა. და ერთი და იგივე ტექსტი მეორდება. თითქოს ჩვენს ჯანმრთელობაზე ზრუნავენ. ხელოვნურად გაზრდილი ეს ციფრები, თითქოს და 6000-ზე მეტი ინფიცირებულია საქართველოში ყოველდღიურად, თითქოს აი ესეთი ციფრებია. უამრავი გარდაცვალებული. საინტერესოა, რითი გარდაიცვალენ ეს ადამიანები და რა ხდება საერთოდ საავადმყოფოებში, ეს ძალიან საინტერესოა. ჩვენ ძალიან გვაინტერესებს, ხომ არ იქცა ჩვენი საავადმყოფოების სასაკლაოდ. სადაც იქ მიყვანილ ადამიანს მაშინვე აპარატზე უერთებენ, ინტუბაციას უკეთებენ და ამდენი ადამიანი კვდება. და ამის დასტურია ის მონაცემები, რომელიც ჩვენ გვაქვს საბერძნეთიდან და რომლის შესახებაც ათონელი დიდი მოღვაწე მამები საუბრობენ, თუ რა ხდება საბერძნეთში და იქ არსებულ საავადმყოფოებში. ამიტომ ეხლა ჩვენ საუბრობთ ძალიან მკაცრად უკვე. იმ ადამიანების მიმართ ეს ხელისუფლების წარმომადგენელი იქნება თუ ნებისმიერი სხვა. ვინც ძალადობს ჩვენს თავისუფალ ნებაზე.
ძალიან მკაცრნი ვიქნებით, შეუვალნი ვიქნებით. გამხელთ ყველგან, ჩვენ სიყვარულით შევხედავთ იმ ადამიანებს, ვინც თქვენი ძალადობის მსხვერპლი გახდა და იძულებული გახდნენ, რომ მიეღოთ ეს ვაქცინაცია, თუმცა ჩვენ ვიცით, დარწმუნებულები ვართ, რომ მათ ჯანმრთელობას უკვე ზიანი მიადგა. მაგრამ თქვენს მიმართ ვიქნებით ძალიან მკაცრნი და მამხილებელნი. თქვენ შექმნით პრეცედენტი იმისა, რომ საზოგადოება დააპირისპირეთ ერთმანეთთან. უკვე ზოგიერთი ამბობს, რომ ჩემს გვერდზე არ დადგე შემკულელი ხარ. ეს თქვენი შექმნილი თეზისებია. ეს ტექსტები თქვენ სადღაც გასწავლეს და შემდეგ გადაეცით ეს ხალხს და ესენიც ეს ადამიანები უკვე ფსიქოლოგიურად შეშინებული, დაძაბუნებულები, დასტრესილი ადამიანები იგივე იმეორებენ. ორი სადრუნჩით დადიან ქუჩაში, ტირიან. ისეთ მდგომარეობამდე მიიყვანეთ. ერთი ცნობილი ბერძენი მეცნიერი ამბობს: გამორთეთ ტელევიზორი და ჩართეთ ტვინები. მართლაც ადამიანებო, გამორთეთ ეს ტელევიზორი, ხომ ხედავთ, დაიწყება თუ არა საინფორმაციო გადაცემა 20 წუთი მიდის საშინელი ზარების რეკვა ინფიცირებულთა რაოდენობის და კატასტროფების შესახებ. კი, მართლაც ხდება ინფიცირება ადამიანების. მაგრამ საიდან ვინ აკეთებს ამას? ვინ შექმნა ეს ყველაფერი? ვინ დაამყარა ეს ახალი წესრიგი? და ეხლა თქვენ გვევლინებით ადამიანებად, რომელთაც გინდათ რომ განკურნოთ ეს საშინელი ვირუსი? მამები ამბობენ. სხვათა შორის ის მამები, რომლებიც 8 წლით შემოსილნი არიან, რომ COVID-ზე უარესი არის ვაქცინაცია. გაფრთხილდით, ჩვენო ძმებო და დებო. ხვალ შეიძლება გვიან იყოს. გაფრთხილდით და დაფიქრდით ამაზე. ეხლა იმის შესახებ, თუ როგორ არღვევენ ეს ბატონები და ქალბატონები თავიანთ მიერ შეთხზულ კანონებს, დემოკრატიის პრინციპებს, რომ თითქოს ადამიანის უფლება ეს არის იმპერატიული უფლება ადამიანისა ყველაზე ერთ-ერთი მთავარი უფლება. სწორედ ისინი ქმნიდნენ იმ კანონებს, რომელსაც ეხლა თვითონ არღვევენ. ამის დასტურია ის მაგალითები, ის რეზოლუციები, დადგენილებები, რომელიც ამერიკელებმა თავიანთ საკანონმდებლო სისტემაში, თუ ევროპელებმა თავიანთ საკანონმდებლო სისტემაში შექმნეს. თხოვთ აი მამა ვახტანგს რომ წაიკითხოს. მოგესალმებით. ერთ-ერთი წერილი ამ თემაზე, სადაც კანონებით იგრძალება ადამიანზე ზეწოლა და იზოლებითი ვაქცინაცია. ეგრეთ წოდებული პანდემიის დროს წავედ დგება ადამიანის უფლებების დაცვის საკითხი. 2020 წლის აპრილში გაეროს გენერალურმა მდივანმა ანტონიუ გუტერიშმა გამოქვეყნებულ მოხსენებაში განაცხადა: მე აღვნიშნე, რომ კრიზისის დროს არ შეიძლება დავივიწყოთ ადამიანის უფლებების შესახებ. იდეა ნათელია, ადამიანი და მათი უფლებები პირველ პლანზე და ყურადღების ცენტრში უნდა იყოს. ზოგიერთ ქვეყანაში კრიზისი რეპრესიული ზომების მიღების საბაბი შეიძლება გახდეს. ჩვენ თვალყური უნდა ვადევნოთ იმას, რომ ყველა საგანგებო ზომა საგანგებო მდგომარეობის შემოღების ჩათვლით იყოს კანონიერი, თანაზომადი, აუცილებელი და არა დისკრიმინაციული, ჰქონდეს კონკრეტული მიზანი და ხანგრძლივობა. უფლებების დაცვის თვალსაზრისით ერთ-ერთი მთავარი საკითხი შეეხება ვაქცინაციის ნებაყოფლობითობას. საქართველოში ოფიციალურად ვაქცინაცია ნებაყოფლობითად არის გამოცხადებული, თუმცა რეალურად მთელ რიგ შემთხვევაში ხდება ადმინისტრაციული იძულების მუქარის მეთოდის გამოყენება სახელმწიფო, ძალოვან, ჯანდაცვით, საგანმანათლებლო და სხვა დაწესებულებებში. აქედან გამომდინარე, აუცილებელია ყველა მოქალაქემ იცოდეს იმ საკანონმდებლო ნორმების შესახებ, რომლებიც მას დაიცავენ იძულების და დისკრიმინაციის ნებისმიერი ფორმისაგან.
უმთავრესი დოკუმენტი, რომელიც იცავს მოქალაქეს დისკრიმინაციისაგან პირადი შეხედულებისა და არჩევანის გამო არის კონსტიტუციის მე-11 მუხლი, თანასწორობის უფლება, რომელშიც აღნიშნულია ყველა ადამიანი სამართლის წინაშე თანასწორია. Აღზრდილია დისკრიმინაცია რასის, კანის ფერის, სქესის, წარმოშობის, ეთნიკური კუთვნილების, ენის, რელიგიის, პოლიტიკური ან სხვა შეხედულებების, სოციალური კუთვნილების, ქონებრივი ან წოდებრივი მდგომარეობის, საცხოვრებელი ადგილის ან სხვა ნიშნის მიხედვით. სხვა შეხედულებებში იგულისხმება ადამიანის კერძო შეხედულებები და მისგან გამომდინარე არჩევანის უფლება, მათ შორის ვაქცინაციასთან დაკავშირებით. და არავის აქვს უფლება განსაჯოს ეს შეხედულებები. თავისი შეხედულებებიდან გამომდინარე ადამიანის არჩევანის ხელყოფა კონსტიტუციური უფლების ხელყოფის ტოლფასია. მსგავსი მიდგომა საქართველოს კანონში დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხრის შესახებ, რომლის პირველი მუხლი ამბობს. ამ კანონის მიზანია დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვრა და ნებისმიერი ფიზიკური და იურიდიული პირისთვის საქართველოს კანონმდებლობით დადგენილი უფლებებით თანასწორად სარგებლობის უზრუნველყოფა, რასის, კანის ფერის ან სხვა შეხედულებების ან სხვა ნიშნის მიუხედავად. აქაც ცნება ან სხვა შეხედულებები იგივე შინაარსი აქვს, როგორიც კონსტიტუციაში. უფლება დაცვითი თვალსაზრისით უმნიშვნელოვანესია ევროპის საბჭოს 2021 წლის 27 იანვრის საპარლამენტო ასამბლეის მიერ მიღებული 2361 რეზოლუცია, რომლითაც ევროსაბჭომ წევრ ქვეყნებს, მათ შორის საქართველოს, მოუწოდა უარი თქვან სავალდებულო ვაქცინაციაზე და დისკრიმინაციაზე იმ პირების მიმართ, რომლებმაც უარი თქვეს ვაქცინაზე. კერძოდ, რეზოლუციის მე-7 პუნქტში დადგენილია. უზრუნველყოფილი უნდა იყოს მოქალაქეების ინფორმირება, რომ ვაქცინაცია არ არის სავალდებულო და არავინ დაექვემდებაროს პოლიტიკურ, სოციალურ ან სხვა სახის ზეწოლას ვაქცინაციის უარყოფის გამო, თუ ამის გაკეთება მას სურს. და კიდევ, უზრუნველყოფილი უნდა იყოს, რომ არავინ იყოს დისკრიმინირებული ვაქცინაციის უარყოფისთვის, ჯანმრთელობის შესაძლო რისკების მიზეზით ან ვაქცინაციის სურვილის არ ქონის გამო. გაეროს ადამიანის უფლებების დაცვის 10 კომიტეტი მსოფლიოს ლიდერებს და ქვეყნებს მოუწოდებს COVID-19 წინააღმდეგ ბრძოლის დროს სახელმწიფო ზომების შემუშავებისას გამოიყენონ მიდგომები, რომლებიც უზრუნველყოფენ ადამიანის უფლებების დაცვას. კომიტეტის გაერთიანებული ჯგუფის თავმჯდომარემ ჰილარი გვედემამ ჟენევაში გამართულ შეკრებაზე განაცხადა, საგანგებო მდგომარეობა და სხვა ზომები უნდა ეფუძნებოდეს ადამიანის უფლებების დაცვის პრინციპს და არანაირი გარემოების დროს არ უნდა იქნას გამოყენებული განსხვავებული აზრის დასაძრგუნად. 2020 წლის ოქტომბერში ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში მონაწილე ქვეყნების ვიდეო კონფერენციაზე ასამბლეის მუდმივმოქმედი კომიტეტი მივიდა დასკვნამდე, რომ COVID-19-მა ნეგატიური ზემოქმედება მოახდინა არა მარტო ადამიანთა ჯანმრთელობაზე, არამედ ადამიანის უფლებების დაცვაზეც. ასამბლეის წევრებმა დაასკვნეს, პანდემიის საპასუხოდ მიღებული ყველა საგანგებო ზომა შეზღუდული უნდა იყოს დროში. მონაწილეებმა მიიღეს 4 რეზოლუცია. ერთ-ერთი მათგანი ადამიანის უფლებებსა და კანონის უზენაესობას შეეხებოდა. მასში კერძოდ აღნიშნულია: ძნელია გაამართლოს ზომები, რომლებიც ზღუდავენ აზრის გამოხატვის თავისუფლებას, ინფორმაციაზე წვდომასა და მასმედიის თავისუფლებას. ასამბლეამ ასევე შეშფოთება გამოთქვა
ადამიანებზე დაკვირვებისა და თვალთვალის ისეთი ნოვატორული ზომების გამოყენებასთან დაკავშირებით, რომლებსაც შეუძლიათ მონაცემთა უზარმაზარი მოცულობის შეგროვება, რაც კონფიდენციალურობის დაცვის პრობლემას წარმოშობს. ადამიანის უფლებების ევროსაბჭოს კომისარმა დუნია მიატოვიჩმა ხაზი გაუსვა იმას, რომ უნდა უზრუნველყოთ ადამიანის უფლებების დაცვა ყველასთვის. დასასრულ აღნიშნავთ, რომ ეკლესიას მის ყველა წევრს აღმსარებლობის თავისუფლების კონსტიტუციური უფლებიდან გამომდინარე, სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის კონსტიტუციური შეთანხმების სულისკვეთებიდან გამომდინარე, ეთიკური და სარწმუნოებრივი მოსაზრებების გამო შეიძლება ჰქონდეს თავისი აზრი და მიდგომა ვაქცინაციასთან და ვაქცინებთან დაკავშირებით. ამინ. აი ესეთი წერილი, რაც ცხადყოფს, რომ იზოლებითი ვაქცინაცია არის დანაშაული კონსტიტუციური და ევროპის მიერ მიღებული კანონებიდან გამომდინარე. დიდი მადლობა. მშვიდობა თქვენ და ჩვენო დებო და ძმებო. ჩვენ სასულიერო პირებს ყოველდღიურ რეჟიმში გვიწევს თავდაცვის, შინაგან საქმეთა სამინისტროს, განათლების, ჯანდაცვის თუ სხვა უწყებების წარმომადგენელთა შეწუხებული, დაბულინგებული, ტერორში მყოფი ადამიანების გულისწყრომის მოსმენა. მათ სამსახურიდან გაშვების მუქარით და ფსიქოლოგიური ზეწოლით აიძულებენ ჩაერთონ ვაქცინაციაში. უკვე არაერთი მათგანი, რომელთაც ამ ტერორს ვერ გაუძლეს და ვაქცინა გაიკეთეს, ამბობენ, რომ მათ საკუთარი ნების და მოსაზრების წინააღმდეგ მოუწიათ დასვა. ჩვენ გვიჭირს იმის დაჯერება, რომ დაავადებათა კონტროლის მესეურები გაცილებით უფრო მაღალკვალიფიციური და ინფორმირებული მედიკოსები არიან, ვიდრე ჩვენ ქვეყანაში თუ უცხოეთში მოღვაწე უამრავი პრაქტიკოსი, ექიმი თუ მეცნიერი, რომლებიც დასაბუთებულად თვლიან, რომ აცრა არ უნდა გაიკეთო. და რომლებზეც როგორც ჩანს, დაავადების კონტროლისა და ზოგადად ჯანდაცვის სამინისტროს მესეურები ძიმე ფსიქოლოგიურ ზეწოლას და ძალდატანებას ახორციელებენ. და ახორციელებენ შესაბამისი კლინიკების, ადმინისტრაციების მეშვეობით და სხვა საშუალებებით. ეს ეხება როგორც მედიკოსთა სფეროს, ასევე უამრავ სხვა სფეროსაც. ავალდებულებენ გაიკეთონ ის ვაქცინები, რომელ ვაქცინასაც არ შესწევს უნარი ინფექციის ადამიანიდან ადამიანზე გადაცემის ჯაჭვი გაწყვიტოს. ეს სხვა დროს. ეხლა პირდაპირ გვინდა რომ მოგიწოდოთ. ნუ ძალადობთ საზოგადოებაზე. ნუ ძალადობთ ადამიანებზე და დარჩით სამსახურში ხალხისა და ნუ გადახვალთ ხალხის მაჭერებელთა სამსახურში. ამაზე თებერვალში ეკლესია მიმართა მოწოდებით ყველას, რომ ადამიანები, ციტატა, შევიწროების, შეურაცხყოფის ან დევნის ობიექტები არ უნდა გახდნენ, როგორც აცრის, ისე აუცილებლობის შემთხვევაში. ამ წლისავე 27 იანვარს ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეამ მიიღო რეზოლუცია, რომ ისევ ციტატა, ვაქცინაცია არ არის სავალდებულო და არავინ არ მოხდეს პოლიტიკური, სოციალური ან სხვა ზეწოლის ქვეშ. ვაქცინაციის უარყოფის გამო თუ ამის გაკეთება მას არ სურს. მუხლი 7.3.1. საქართველოს კანონმდებლობა კონსტიტუციის მე-11 მუხლით კანონით დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღყოფის შესახებ მოქალაქეს იცავს სავალდებულო ვაქცინაციისგან. აი სულ 2 დღის წინ პრემიერ-მინისტრმაც კიდევ ერთხელ დაადასტურა ვაქცინაციის ნებაყოფილობითობის შესახებ. და რა ხდება დღეს რეალურად? ხმამაღლა დეკლარირებული ვაქცინაციის ნებაყოფილობითობის ფონზე მიმდინარეობს სასტიკის ზეწოლა და აცრების გაკეთების დავალდებულება. დაავადებათა კონტროლის ერთ-ერთმა მაღალჩინოსანმა ისიც კი დაანონსა, რომ უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს, რომელსაც პრემიერი ხელმძღვანელობს, უნდა მიმართოს რეკომენდაციით. ზოგიერთ დაწესებულებაში არ იქნა დაშვებული ორჯერადი აცრის და ფასიანი PCR ტესტის გარეშე. საქმე იქამდეც მივიდა, რომ ერთ-ერთმა ექიმმა თუ არ ვთქვი კულუმბეგოვია გვარად,
ასეთი რეკომენდაცია წარადგინა. გარკვეული სანქციები გატარდეს მათ წინააღმდეგ, ვინც ვაქცინაციაზე საკუთარ უარყოფით მოსაზრებას დააფიქსირებს საჯაროდ. ბატონებო, ეს ლიბერალობაზე და დასავლეთუმეობაზე პრეტენზიის მქონე ხალხი. კომუნისტური რეპრესიების და უფრო მეტი ფაშიზმის რეანიმაციას ყურაპირებს შემთხვევით. ვინ მოგცათ ან უფლება და ან ლეგიტიმაცია ასეთი ქმედებებისათვის. ეს ჯერ ღმერთის წინაშეა ცოდვა. შემდეგ სამოქალაქო კანონმდებლობისა და კონსტიტუციის საწინააღმდეგოა. მოგიწოდებთ მართლმადიდებელი სასულიერო პირი ქრისტიან ძმებს. ნუ გადაკვეთ წითელ ხაზებს. და ნუ ჩაიგდებთ საკუთარ თავს ცოდვაში ღმერთის და თქვენივე ძმების წინაშე. ვისგანაც არ უნდა გქონდეთ ეს დავალება მიღებული. ნუ გამოცდით ხალხის მოთმინებას, რამე თუ ეს გამოიწვევს ლეგიტიმურ უმწავეს პროტესტს. თუ თქვენი ამ საქციელით, ვაქცინაციის ძალდატანებით ცდილობთ გლობალური პროცესებიდან ჩვენი პატარა და სუსტი ქვეყნის გამოჩენის უტოპიურობის დამტკიცებას და ჩათრევას ჩაყოლა ამჯობინეთ. ესეც ძალიან მძიმე მოვლენაა. და ბოლოს ჩვენ მაინც იმედს გამოვთქვათ, რომ შესმენილი იქნება ხალხის ხმა და პოზიცია და ვაქცინაცია იქნება რეალურად ნებაყოფილობითი. მერთმა დაგლოცოთ და გაჯამრთელოთ სულიერადაც და ხორციელადაც. ფაშისტურ საკონცენტრაციო ბანაკებში მოღვაწეობდა დოქტორი კულუმბეგოვი, ბოდიშით მენგელე. თუმცა რითი განსხვავდებიან ისინი ერთმანეთისაგან, მე მგონი არაფრით. და მისი მსგავსი ეგრეთ წოდებული ექიმები. ის ადამიანი პატიმრებზე, უფლება აყრილ ადამიანებზე, მათი ნების საწინააღმდეგოდ ანხორციელებდა ექსპერიმენტებს, როგორც აცრის სახით, ასევე სხვა სახით. რითი განსხვავდებით თქვენ ის ადამიანები, თეთრ ხალათში იქნებით თუ მის გარეშე, რომელნიც ადამიანებს ართმევთ თავისუფალ ნებას და აიძულებთ რომ აიცრას. რითი არაფრით არ განსხვავდებით. იგივე ფაშისტები ხართ. და კიდევ დღეს ისმის ხმები, რომ ვაქცინის გაკეთების ნაცვლად თუ არ გინდა გაიგეთო, კვირაში ერთხელ უნდა ჩაიტაროთ ტესტი. ჯერ ეს ერთი ტესტის მავნებლობის შესახებ არაერთი მეცნიერი საუბრობს. რადგანაც ის ოქსიდის ეთილი, რომელიც ცხვირში ხვდება ბამბასთან ერთად, არის დამაზიანებელი. და ზოგიერთი ექიმი ამბობს პირდაპირ, რომ იწვევს სხვადასხვა დაავადებას, მათ შორის ლეიკემიას. და მეორეც კიდე, თურმე ეს ტესტი უნდა გახდეს ფასიანი. ანუ კიდევ ერთი იძულება ადამიანისა, რომ წავიდეს ტესტზე. მაგრამ არ მიდის უკვე იმიტომ, რომ საკმაოდ დიდი საზღაურის გადახდა უწევს, როგორც ჯანმრთელობის თვალსაზრისით, ასევე ფულადი თვალსაზრისით და ისევ იძულებულს ხდიან წავიდეს ვაქცინა. ესეთი მზაკრობა თქვენ გონიათ, სადღაც ბანანის რესპუბლიკაში იმყოფებით, სად გაგივათ? იცოდეთ, ძალიან მკაცრნი ვიქნებით. ყველას მიმართ, ეს იქნება ხელისუფლების წარმომადგენელი თუ რომელიმე სხვა უწყების წარმომადგენელი. ყველას გამხელთ. ჩვენ დავიწყეთ მოქმედება. ერთმა დაგლოცოთ და გაგურთხოთ ყველა. ვინ შემოვიერთებთ.